ახლა კი ეპიდვითარება საქართველოში, ინფიცირებულთა რაოდენობა ყოველდღიურად მატულობს. ბოლო დღე-ღამეში კორონავირუსი ოფიციალურად თითქმის 9000 ადამიანს დაუდასტურდა. ომიკრონის გავრცელების ფონზე რთულია ვითარება საავადმყოფოებში. რეანიმაციურ განყოფილებაში მალე ადგილები აღარ იქნება, იზრდება ბავშვთა ინფიცირების შემთხვევებიც. Ბოლო 24 საათში მხოლოდ ციციშვილის ბავშვთა კლინიკაში 55 ინფიცირებული ბავშვი მოათავსეს. ომიკრონ შტამის სწრაფად გავრცელების გამო კლინიკის რეანიმაციული განყოფილება თითქმის შევსებულია. იწურება ადგილები ინტენსიური თერაპიის განყოფილებაშიც. ციციშვილის კლინიკის სამედიცინო დირექტორის თქმით, კოვიდ ცენტრში ქრონიკული დაავადებების მქონე 12 და მეტი ასაკის პაციენტები იმყოფებიან, რომელთა შორის ათრილი არც ერთი არ არის. მოზრდილი ბავშვები, რომლებსაც აქვთ მსუბუქად მიმდინარე კორონავირუსული ინფექცია, შესაძლებელია რომ ბინის პირობებში იმართონ და ნუ ჩავარდებიან პანიკაში, ასე ვთქვათ, მშობლებიც, იმიტომ რომ იმ სასწრაფოზეც ზეწოლა ხდება მშობლებისგან, რომ შეაქვთ ნერვიულობენ და უნდათ კლინიკაში გადაყონ. ამდენს უბრალოდ ჰოსპიტალური სექტორი პედიატრულ ნამდვილად ვერ გაუძლებს. სტატისტიკა აჩვენებს, რომ ინფიცირებულთა რაოდენობა დღით დღე მატულობს ქვეყანაში. მორიგი ანტირეკორდი აღირიცხა. ბოლო 24 საათში COVID-19 8767 ადამიანს დაუდასტურდა. ამის ფონზე სრულად აცრილი ადამიანების მაჩვენებელი 41.9%-ია, რაც იმას ნიშნავს, რომ იმუნური ფენა საკმაოდ დაბალია. მაგალითად, რესპუბლიკური საავადმყოფოს რეანიმაციული განყოფილების COVID-ინფიცირებული პაციენტებიდან მხოლოდ 0.8%-ია აცრილი. რეანიმაციულ განყოფილებაში მოთავსებული პაციენტების მხოლოდ 0.8%-ს აქვს ვაქცინაცია გაკეთებული. ბუსტერ დოზაზე აღარ ვსაუბრობთ, ვაქცინირებული 1%-ც კი არ არის, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია და მეუთითებს არავაქცინირებულში მძიმე მიმდინარეობაზე. დღეს ქვეყანაში ომიკრონ შტამთან ერთად დელტა ვარიანტი და სეზონური გრიპი ცირკულირებს. სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში მედიკოსები მოსახლეობას ოჯახის ექიმთან აქტიურ კონტაქტსა და სახლში დარჩენისკენ მოუწოდებენ. ოჯახის ექიმები ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე დგანან, იმიტომ რომ პრაქტიკულად ომიკრონის ის თვისებები, მისი მიმდინარეობა, ის სიმპტომები, რომელიც მას ახასიათებს, შესაძლებელია ითქვას, რომ 5-6 დღის განმავლობაში ისეთი მსუბუქი სიმპტომებით არის იგი წარმოდგენილი. რა თქმა უნდა, ეს იქნება ოჯახის ექიმების მონიტორინგის, სწორი მონიტორინგის შედეგად. იმუნიზაციის პროცესი აქტიურად მიმდინარეობს, თუმცა მოსახლეობის დაახლოებით 58% კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლის მთავარ იარაღზე უარს ამბობს. სახელმწიფო კი სხვადასხვა გზით ცდილობს ადამიანების დარწმუნებას, რომ ერთ-ერთი სწორი გზა ვაქცინაციაა. საქართველოს ეროვნულმა ლატარიამ კი ის ექიმები დააჯილდოვა, რომლებმაც გათამაშების აიცერი და მოიგეს მთავარი გამარჯვებული აცრეს. ანა ნოზაძე ბათუმში კლინიკა მედინაში ფაიზერით აიცრა. იმუნიზაციის კაბინეტის ყველა წევრს სიმბოლური ჩუქრები გადაეცა. ჩვენთან ვაქცინირებულმა პიროვნებამ გამოიმარჯვა, მოიგო 100,000 ლარი. რა თქმა უნდა, ჩვენც ძალიან ბედნიერები ვართ და ძალიან გვიხარია. გავიკეთე ვაქცინაცია იმის გამო, რომ ჩემი თავი დამეცვა და სხვა მოქალაქეები დამეცვა. ძალიან ბედნიერი ვარ და მინდა ყველას მადლობა გადავუხადო. ჩვენ მათ გადავეცით საჩუქრები, ტელევიზორები და მადლობა გადავუხადეთ იმუნიზაციის პროცესის ხელშეწყობისთვის. აიცერ და მოიგეს ლატარიის მიმდინარეობისას მოგებულია 2,700,000 ლარი. ეს მოგება გადაინაწილდა 17,055 ადამიანზე, მათ შორის ანანოზაძე აღმოჩნდა ყველაზე იღბლიანი ადამიანი, რომელმაც 21 დეკემბერს მოიგო 100,000 ლარი. ბოლო 24 საათში ქვეყანაში 7,059 აცრა ჩატარდა. ამ დროისთვის ბუსტერ დოზით 123,087 მოქალაქეა აცრილი.